is a part of your imagination. Everything you see is a lie. Everything you see is a part of your imagination. Everything you see is a lie. შეგვიძლია დავწყოთ. თუ შეიძლება, მოგვიყევით ამ წამლის შესახებ. იცით, აი ამ წამალზე მე დიდხანს მუშაობდი. აი ამ წამალს შეუძლია გააცოცხლოს ადამიანი, ოღონდ თუ ზუსტად მიხვდა ექიმი რა შეეშალა. და რამდენი ადამიანი ყავთ გაცოცხლებული? იცით, ჯერჯერობით მილიონამდე, მაგრამ მომავალში უფრო მეც გეგმავთ. ქალბატონო მელანო, გითხარით, რისგან ამზადებთ ამ წამალს? ბატონო ბობო, ეს საიდუმლოა, ამას ვერ გეტყვით. და თქვენი სიკვდილის შემდეგაც საიდუმლოდ დარჩება? იცით, პიცონთან. ისა მოგიტანე პეპერონითან. ნათლიამ უნდა იცოდეს რა უყვარს ნათლს, არა? მამა, შევადე. ვინ არის? ვა! როგორ ხარ? რა შვები? რა ვიცი? რა, მიჩიო, სამსახურში არ ხარ? კი, მივდივარ, აი შემოგიდგინე ახლა. ეს არის დასჯილი, რო იცოდე და არის ამის ღირსი. დასჯილი? რა დააშავე? არაფერი. არაფერი? ხო, ნუ კლასელი შემომელა ხა. და გეთქვა, მე მეორე პიცას მოვიტანე. ოჩახ, აი შენი წაქეზება უნდა და ხა ამას. როგორ ახარ მომიყევი, ნო? არ მიშავს. ისა უზმე, არ გინდა, გადაიგე, მოდი. ხო, ნუ თქვენ ჭამეთ, მე დასჯილი ვარ. აი რა დაჭილი, კაცო შეჭამოს, აი. მომისმინე პიცა ისედაც არ შეიძლება დილით, რო იცოდე რა. რას მიყურებ რა, ნერვიულობ ამის ჭამაზე, გარეთ რას ჭამს არ ვიცი, მინდა რომ ნორმალურად იკვებოს, всё. აი ესეთი მამა გაგიგია? სულ მამებს დაყავთ ბავშვები ჰამბურგერების საჭმელად. ჯო, აი მართლა ატრაკებ რა. კე ჭამეთ თქვენ და მოვა. ბიჭო, ძალიან მაგარი რო ხარ, იცი? გაჩერდი ხა, აი მეორე კურსის მასაა. წვეში გეუნები, საიდან ამოვაგდე? ბიჭო, ბებიამისმა ჯერ კომპოტიო, მერე ასპირინიო და გამახსენდა რა. ოდა წამო ჩვენთან რა. კაგრას მოდებაზე მიდის ინგლისში. მაგიტომ მოხანდი დილით? როდემდე უნდა იყოს სასწრაფოში. შოთა ეკიმო მუცელი მდგივა, კუჭი ამეშალა. კაი რა, არ დაიღალე? რატო საინტერესო რაღაცების ხდება ხოლმე? ნუ 10 წელიწადში ერთხელ. ერთი ეკიმი მითხარი მან რომ მუშაობს და წამოსვლა არ უნდა მთელი ცხოვრება. ფემინა გითხრა ბევრი. რა ზაიობია, პროსტა ვერ ხვდები რა. ხელფასით სამჯერ მეტი გექნება ჩვენთან. დროც ბავშვს მიხედავ. და ტრეინინგებია, კონფერენციებია, რა ვიცი. ვიცი ხო. არაფერი შენ არ ვიცი. აი მოვიფიქრებ მაშინ რა გითხრა ახლა მე. თავიდან მოსაშორება ნუ მეუბნები. აი
მაგეუბნება. მოვიფიქრე მართლა. თვალავაძე რასაც შენ გაქებდა რომ პროფესორი გახდებაო და ისო და ეხლა რო გხედავდეს რომ ისევ სასწრაფოზე ხარ. თვალავაძე ვერ მიხვდება ვერაფერს იქიდან და სანერვიულოს არ აგებ. დაინახავს ყველაფერს ხედავენ. აბა ხა. დადა. კაი ბიჭო რა დააშავა ესეთი კიდე რა. გადააშავა და არის მოგზაურად ეყავს მსხვერპლი გაუტეხა თავი. წევს იქ და უნდა მივიდე ბოდიში მოუხდა მასთან ერთად. არ მინდა ბოდიშის მოხდა და რა აზრი აქვს ეგეთ ბოდიშს? მხოლოდ ფორმალური. ხა თავისუფალი საათების ბოდიშებში გატარება არც მე არ მინდა, მაგრამ რა ვქნა ხა. კაი წავედი მე 11-ზე მაგ შევხედა და მოიფიქრე შენ რა. კაი. სერიოზულად გეუბნები რომ იცი. აი ვიცი ხა რას მიხსნინო. და მოიფიქრე და არ უნდა სპაიდერმენობა მაგას შენიჭირება რა. ამ დღეებში გამოვივლი მე. ბურგერები არ გამოგივათ არც ერთს. აი არ გამოგვივა არა ხო კაი. ვიცით. კარგად. კარგად. აბა ჰე. ეხლა მე უნდა წავიდეთ? ჯერ არა. გინდა ფორმას გაგიუთავებ. ანა გაუთავებს ეროს. არ მოუწევს მე ანას გავუთავებული, მე გაგიუთავებ. ეჭამე ხა ნუ. გამაგებინეთ რა გინდათ რა. გინდა რომ დახურონ ეს ჟურნალი? ამ კაცის წიგნებს ყიდულობს მთელი თბილისი და ერთხელ მაინც უნდა დაიბეჭდოს ისეთი პორტრეტი რომ გაიყიდოს ჟურნალი. მუხზე დაგადო ხელი და თმაზე მოგეფერ არ მცალია. ხალი ხარ და მიდიხარ ინტერვიუზე. რა გაუპატიურებას გიპირებდა ის კაცი. როგორ წამოხვედი მასალის გარეშე არ მესმის რა. დიდი ამბავი რა წაგეფლირტავა. ხომერიკია ბოლოს და ბოლოს ის ხო არ არია რა. რას მიყურებ რა? ფოლკნერია თქვა არ მithქვამს. ფოლკნერი ვერც მოიცლიდა ალბათ შენთვის. ჩაიკეტებოდა თავისთვის ოთახში. რატომ მიყურებ თამუნა ესეთი სახით? იქინა რო არ უნდა გამოქცეულიყავი, მაგას ვერ ხვდები? მოკლედ, ეს კაცი არის მწერალი. 2 წელიწადში წერს 3 წიგნს, ხალხს უყვარს და მჭირდება მაგის პორტრეტი. გასაგებია? შენ არ იცი ახლა ამ ყდის ფოტოზე როგორ გააწვალებს ყველას. და გონია ნიცას არ გაეპრანჭება. რა ვქნა ახლა მწერალია და უყვარს ეს ქალები. ალო. არ ვიცი, შენ სად გინდა? თევზი? მაშინ დოლჩე ვიტაში დაჯავშნე. კაი, დაგირეკა. კაი. მოკლედ უნდა მიხვიდე და ბოდიში მოუხადო. გააქვს ეს ქალური შარმი და რატო არ გინდა გამოიყენო, რატო იქმნია ამისგან პრობლემას არ მესმის რა. ხო, არ არის მარტივი ჟურნალისტობა. და არც კარგ მწერლებთან არის ურთიერთობა ადვილი. შენ იცი ჰენრი მილერი როგორი ბაბნიკი იყო? და სოლიკო მესტვირე? შენ არც მოსწრები ხარ. ყველა იუბკას ეკიდებოდა. და რა ვქნათ ახლა ამის გამო აღარ წავიკითხოთ სოლიკოს წიგნები? ნუ მიყურებ რა ესეთი შეშინებული სახით, რა ცოლად გაყევითქო იმ კაცს, მე არ მithოვია შენთვის რა.
ადექი ხა და წადი რა. წადი და შეურიგდი დროზე. ასაგებია. გამარჯობა მელანა. გამარჯობა. ჩვენ ბექასთან მოვედით ბოდიშის მოსახლეად. მობრძანდით. წამობრძანდით. როგორ არის? ხელი აქვს შეხვეული წევს. ცოტა თავბრუც ახლა. Привет. გამარჯობა. როგორ ხარ ნაბუდა? კარგად. იყოს ეხლა. შეიძლება დავიდე? ნახა ხო ხელს? მე ცოტა. აი. თანკივა? მაგრა თავი? თავიც ნახა ექიმა და საგანგაშო არაფერი. ხო. მოკლედ მე და მელანა მოვედით შენთან ბოდიშის მოსახლეად. მორიგდებიან ბავშვები. ჩვენ გავიდეთ, ხო? აი. ავეს დალევ თუ ჩაის? მოყო ჩაი. ჩაი. ვენები გადაგეჭრა? იმდენი სისხლი დავკარგე, კინაღა მოუკვდე. მე ვნახე და ძალიან საშინელება. ეგრევე დავხუჭა თვალები. არ მინდოდა. ის შუშა თვალში რო შემრჭობოდა ან ყელში, სად მიდიოდი? დირექტორი არის ძალიან გაბრაზებული. სასწავლო პროცესი ჩაშალაო, მაგ ბავშვთან სულ პრობლემები მაქვს და კიდე რაღაცეები. რა პრობლემები, რეებს იძახის. ამ ხელით მე დიდი ხანი ვერ დავწერ კიდე. მე მიკარნახე და მე დავწერ ხოლმე. ჩვენ მოველაპარაკეთ უკვე. ეს მიკარნახებს და მე დავწერ. მამა შენი გეჩხუბა? ბებია ჩემ მეჩხუბა. ისე ბინტზე ხატვა არ შეიძლება. ვინ გითხრა? მამა ჩემი ექიმია და ვიცი. შეიძლება. ბიჭი რა ყოფილიყავი მაგრა გცენდი. ერთით. არლობა. უცნაურია, კრებაზე არაზრს მინახი ხართ. არ დავდივარ კრებაზე. ისე მე ზოგჯერ თუ სამჯერ ვარ სულ ნამყოფი. აი ქუჩაში რომ მენახეთ, არც მეცოდინებოდა რომ მელანას მამა ხართ. აუცი იმედია შერიგდებიან ბავშვები. აბა რას იზამენ, ბავშვური ჩხუბია. დავრეოთ ვინ შერყევა არ აქვს. თავიდან რომ გავიგე, არ იცით რა დამემართა. წლის მივედი საავადმყოფოში. ჩემ ყოფილ ქმარს დაურეკე, მაგრამ თბილისში არ იყო. ნუ გეშინით, საშიში არაფერი არ არის. მე ვფიქრობ, რომ წვალაც არ ჭირდება, მაგრამ თუ თვითონ ასე ურჩევნია. სუსტადაა მაინც ჯერ. თან ცოტა შოქშიც. ისმის. და ძალიან მწუხარ მართლა. მეუღლე მართლა გარდაცვლილია.
არა, ბექამ მითხრა, არ ეჩხობა დედა არ ყავსა. დედა არ ყავს. მაგრამ ეს არათავისუფლებს პასუხისმგებლობისგან. რა დაემართა მეუღლეს? შეიძლება თემაზე არ ვისაუბროთ. აი, მოგაცრავად. მაპატიეთ რა. პირიქით, ბოდიშის მოსახდელად შევართ მოსულა. ისე ექიმობა ძალიან მაგარია. რაღაც დაცულობის შეგრძნება რაღაცნაირი. სულ მომწონდა ექიმები. მე მგონი გამოისყიდა მოვანო თავის დანაშაული და ჩვენ წავავალთ, ხო? დარჩით რა. დიდი მადლობა. ვიღახშმოთ ერთად. მართლა ძალიან მეჩქარება, დიდი მადლობა. ელანო. ბექა როგორ ხარ? რა ვიცი ვარ რა. კარგი ხარ, თავს ნოისაწყლებ. დაემშვიდობებ მეგობრებს და წავედით მან. წავედით ნატკო. მე ჯერ აგვჩები. გამშვიდობო, კარგად. პაკა ბოქსიორო. ნახვამდის. ნახვამდის. უი, ერთი წუთით. ჩემი ნომერი გქონდეთ მაინც. ძალიან კარგი კომპანიის პიარი ვარ. რა იცით, რაში დაგჭირდეთ? რემონტი, ინტერიერი. კარგი. ფარდა ჟალუზების უმაგრესი კოლექცია გვაქვს. დიდი მადლობა ნახვამდის. ფარდა ჟალუზების უმაგრესი კოლექცია გვაქვს. ჩუმად წავსა. ეგეთი გაბრაზებული ხარ, რომ არ ჭამ? შევჭამ ხო. რუები მეშლება რა ჩემ თავზე. აი რა. როგორ არ შევეპასუხე დალის? ეხლა სამსახურიდან წამოსვლა რო არ გამოვა, ხო ხვდები მაგას. აი შე რო იქნები მე ცნობილი მწერალი. მე პატარა ჟურნალისტ ბიჭებს დავწყებ თვალების შუჟუ. იმედი ეგრე არ გამოვშტარდე. აი მე ქეხვეწები ცოტა მარტივად შეხედე რა. როგორი შევხედო ელე მარტივად ამიხსენი რა. არ მაკეთებინებს კაცი ჩემს საქმეს. ვერ მუშაობ. ჩემ რაღაც სისულელეებს მიყვებოდა და მე მეცა. აი როგორც გააკეთებინებს ეგრე გააკეთებ. აი როგორ ეგრე? ნუ აი როგორიც არის, ეგეთი იყოს მაგის პორტრეტიც. და ყველა გაიგებს რა ნაკავია. არ დაბეჭდავს დალი ვაჟახომერიკის ცუდ პორტრეტს. ვაჟახომერიკის ცუდ პორტრეტს არ დაბეჭდავს, მაგრამ ცუდი ვაჟახომერიკის პორტრეტს დაბეჭდავს. ახლა ისე ნუ იზარო დალი მიხვდეს. ხო, მაგრამ შეპირდა დალი, რომ საბოლოო ვერსიას აჩვენებს, სანამ დაიბეჭდება. ნუ ისე დაცინო რომ ვერ მიხვდეს. საშინელი კაცია რო იცოდე ელენე. ხვდები. არც ისეთი კარგი მწერალია რა. ხალხს რო გონია. ახლა მოდაშია რა სიზო. გული მერო და იქ რო ვიყავი გუში. ომის მინე ხო მიხვდა რომ არაფერი არ გამოუვიდა, ხო? ხო და ეხლა დუხით უნდა დააგდო. წადი, დამიჯერე. ეგეთ კაცებს ვერ გამოასწორებ. ძალა უნდა აჩვენო და უნდა აგრძნობინო, რომ არასასურველები არიან. და შენიც უნდა მიიღო ამ შემთხვევაში პორტრეტი. არ ინერვიულო, თორე არაფერი არ გამოგივა. ვაჟა მაგ პორტრეტით კმაყოფილიც კი უნდა იყოს. და ჭკვიანი ხალხი მიხვდება, რომ ის მწერლობა ქალების დასაკერად ნაჭყაბი ტექსტებია.
გამარჯობა. შეიძლება? შეიძლება. მადლობა. იცით რა ბატონო ვაჟა. ბუში რაღაც ისე გამოვიდა თქვენი ცოტა დალიეთ და მეც დავიძაბე და ბოდიში მინდა მოგიხადოთ რაღაც ისე გავარდი რომ მოკლედ რაც მოხდა დავივიწყოთ ყველაფერი და გავაგრძელოთ ჩვენი საქმე ხო? მე ძალიან მინდა რომ კარგი პორტრეტი გამოვიდეს. დავიწყოთ ხო? თქვენი პირველი რომანი არის ბიჭზე, რომელიც სოფლიდან ჩადის ქუთაისში და იმის გამო, რომ ქალაქის მერის ცოლი უყვარდება, ექნება პრობლემები. ესეც ავტობიოგრაფიულია? იცით რა? თამულა. ხო. თქვენ ხართ უზრდელი, გაუთლელი პროვინციაკა. მე თქვენთან ურთიერთობა არ მსურვ.